Ве литература за унда виса убродзали ан карги сад сихарло амбау и гуакусмату из висат литература ухварс винс будмиват кит хулобзда винс танаме дрое литературу процес твал садернес принцип шимазарц камурче бодаром карту литература шчали ан камурче улих мисе катерине тогонди сахали роман укое цигнистару ебзия магази ебши адис укое шегизли ета гитва маграм официал дура трес шет геба цигнис презентация от здарва имнис цхраме цадзе састум ростамбаши екатерина тогонизе да теона долинджашвили царат генен ძალიან საინტერესო რომანს, რომელიც მე უკვე წავიკითხე და ჩემს კომპლიმენტებს აი ამ საუბრისას გადმოვალაგე, მაგრამ მანამდე ჯერ ოფიციალურ ნაწილს უნდა შეუდგეთ, შინ შენ აი ასე ქვია აი ამ რომანს, სადაც ეკატერინე ტოგონიძე აშკარად ახალ, ძალიან საინტერესო ლიტერატურულ ხედვას გვთავაზობს, გამორჩეული და განსაკუთრებულია ეს წიგნი ჯერ ერთი ავტორის წერის სტილით, ამ მიმართულებით, ასევე ის კლევით. Диалогზე. Დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ესე სასიამოვნოდ რომ ვიწყებ დღევანდელ დღეს თქვენთან ერთად და თქვათ რომ დასწრება თავისუფალია, ხშირად მეკითხებიან ხოლმე, გელოდებით ყველას. კი ბატონო. Ერთ ინტერვიუში შენ ამბობ რომ მოკლედ წიგნის გარეკანზე თავად ეკას ხედავთ. ნახევარს. Нахивал я кашкедал. Да, этот интервью я вам бобро, рагат сашишро и барсе бобсоро, китхолме чатвал сурисарис аутобиографиули романи, да из арарис аутобиографиули романи. Ходи, я имел зависа бобро, ран нацит, тунцага шенц кедал, сходи автор сад, и се бергор сквела романши, китхоли амуичнос да даина хаус. Ходи, я имел зависа бобро, я им сакутар пироне базе амагле базе, ран нацилия, шени, я им романши. Ай, цигни Укарек Анзе, да, рагацай Саболоше, путва за ромс Джелобдит, суст от машины, огамом Цемлоба Станерта, там за Саубарером, там Арда Абниос, Китхоли, да, Арда Овос, ткат имя Гацро, Булиро, чем с история само и Китхос, да, синем Дулеши, да, хтеба, Сул с Хуамбави, убрала и с эмоцией, урикам от стиля, баромелица, цхауребаши, Сам Цухарот там играл, да, Радкмаунда, как бы тлинет гаможона, амтекст из Эристроста, Певри Рам, Ирдап Ирмаксаге Були, Тундац из Рагацгар, Оль, технику Рицодна, Сикнеба, Адамианис Мовлис, Мдзиме Пациент, из Туэ Сикнеба, Киногада Гебис, Ромлис Гамот Стилебац, Конда, Эртерт Кинопроект, Замушао Бистрос, Амцодни Сгараше, Технику рачаут слабелик не подакар коли эпизода бистац эра. Тумца амбави тлианат камоконилия камоканебулия управот реалури пакт эпи арам холод чеми арам эт схвада миене бис. Эртерти эсарис абсолютурат реалури дам зиме проблема ром лист инашет оздамерт саукунеши давдеки тесарис омзеар сауброп ахлахлав сауброп ძალიან ძიმე синдром зеромелиц эмертебат эмигранти დევნილი საკუთარი ქვეყნიდან განდევნილი ოჯახის შვილებს და ძალიან უცნაური დაავადებაა ბოლომდე ამოუხსნელი ექიმებისთვის ეს არის აი რაც ჩვენთვის ცნობილია უფრო ნაცნობია ლეთარგიული ძილის საღათას ძილის სინდრომი ბავშვი ერთ მშვენიერ დღეს იძინებს ეს ხდება რამდენიმე დღეში კვებაზე ამბობს უარს თამაშზე ურთიერთობაზე და თანდათანობით მიეცემა უკვე ძილს რომელიც გავს კომის მდგომარეობას ეს არ არის კომა მაგრამ ის არის практикулат срулиаду функцию, да, ეს ძილი შეიძლება გაგრძელდეს თვეობით, წლობით და ეს არის ძალიან უცნაური დამცავი მექანიზმი, რომელიც აქვს ბავშვის ფსიქიკას. Ეს დაავადება თუ ეს მდგომარეობა მეტაფორულად ძალიან კარგი გამოსაყენებელი იყო ლიტერატურაში. Მახსოვს რადიო თავისუფლებაზე წავიკითხე სტატია და მაშინვე ისე დამამახსოვრდა, რომ რამდენიმე წელი სუთანდევდა ამაზე ფიქრი. Რაც შეეხება დათო შენ შეკითხვას Албат ყველაზე განსხვავებული ჩემი ცხოვრებისგან აქ არის ფინალი, რადგან ფინალი არის გამარჯვება. Მე ალბათ მხოლოდ საკუთარ თავზე გავიმარჯვე ცხოვრებაში და ვერ გავიმარჯვე დაავადებაზე, რომელსაც ვებრძოდით, აქ კიდე არის სრული.
გამარჯობა და ეს ალბათ მე თვითონაც როგორც ადამიანს ძალიან მჭირდება და თუნდაც ლიტერატურაში. Ალბათ ლიტერატურის ძალაც სწორედ ეს არის. ეგა ამ ციგნის დასაწყისშივე ჩვენ ხედავთ და გრძნობთ იმდენად კარგად არის ეს ყველაფერი აღწერილი მიწისძვრას, რომელიც არის რაღაც საწყისი, ათვლის წერტილი იმისთვის, რომ ეს ამბავი დაიძრას და დაიწყოს. Раз гулисмоп, ам мицизураши. Мицизураши гулисмоп мицизурас. Управлад ძლიერ ბიძგს და შეჯანჯღარებას, რომელმაც სახლს გაუჩინა ბზარი და სახლი. Ეს გულისხმობს, რომ არა მხოლოდ სახლს, არამედ ურთიერთობებს. ასე დაიწყო, ხო, ეს იყო მაპროვოცირებელი იმ ურთიერთობების რღვევის, რომელიც მანამდე თითქოს ზედაპირულად ძალიანაც კარგად მიმდინარეობდა. ეს არის ერთი ოჯახის ისტორია, სადაც გამოდის, რომ აი ნახეთ სამი სხვადასხვა ტიპის ადამიანია ომ გამოვლილი. Ом გამოუვლელი, მაგრამ ისეთი, რომელსაც ეს ომი შეეხო, რადგან თვითონ აი ამ ეპოქაში იცხოვრა და 2008 წელს თვითონ ეს ქალი იყო ფეხმძიმედ და ბავშვი, რომელიც 2008 წლის შემდეგ დაიბადა, ანუ მას თავისი თვალით არასდროს უნახავს ომი და არ გადახდენია ომი, მაგრამ აი ძალიან მიკვირს ფსიქოლოგებთან საუბარში, ხო, როგორც ჩანს ეს არ არის მითი და ფსიქოლოგებისგანაც და ჩემი ნაცნობებისგანაც ვიცი, რომ ბავშვებს, რომლებსაც ომი არ გამოუვლია, ზოგჯერ ეს იზმრება ომის ეპიზოდები ისეთი სიცხადით და ისეთი სისასტიკით, რომ შემდეგ რო ყვებიან მშობლები, ესე გაოგნებულები რჩებიან. ანუ ეს რაღაცნაირი მემკვიდრეობით ისტორიული მეხსიერება გვინდა არ გვინდა ჩვენზე გადმოდის. აი გადმოგვწდება ხოლმე, ეს ესე არ არის, რომ თუ არ გამოგივლი არ შეგხებია. აი ამ რომანის დასაწყისშივე პრინციპში შენ ამბობ, რომ ორად იყოფიან ადამიანები, ომ გამოვლილებად და ომ გამოუვლელებად, თუმცა არსებობენ ასევე ადამიანები, რომლებიც მათ შორის არიან რაღაც გაჩერილები და საქანელები. არის ბავშვი. მაჩორის არის ბავშვი, კი და აი, როდესაც ვუსმენთ დევნილების ამბებს იმ ადამიანების, ვინც ომს ემსხვერპლა, მაგრამ არა ფიზიკურად, ფიზიკურად გადარჩა, თუმცა მორალურად, ემოციურად ძალიან დიდი ტრავმის მატარებელია. ჩვენ ვისმენთ ამ ამბებს, წუხვართ, თანავუგრძნობთ, მაგრამ რაღაცნაირად არ მეყო ეს ჩემი საკუთარი აი ესეთი მხოლოდ სიტყვიერად გამოხატული თანაგრძნობა და მომინდა, რომ უფრო მეტად ყოფილიყავი ამის გამტარი, იმიტომ რომ ამ ადამიანებთან სულ მაქვს განცდა, რომ რაღაცნაირად თითქოს დამნაშავე ვარ მათ წინაშე. Мы შვიდად მეძინა ლოგინში ტელევიზიით ვიგებდი დაბომბვის, დახოცვის, შეტაკებების ამბებს და სინამდვილეში ეს ყველაფერი ჩემამდე მოვიდა მხოლოდ იმით, რომ მე არ მქონდა ელექტროენერგია, არ მქონდა საცხოვრებელი პირობები, მაგრამ ჩემს თავზე ტყუების ზუზუნი არ ყოფილა და თითქოს რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი მაქვს გამოტოვებული და ვერ შევდივარ საკმარისად იმათ მდგომარეობაში. აი ეს ხიდი თითქოს ჩვენ შორისაც კი ჩაწყვეტილია და დევნილების მიმართ როგორი თანაგრძნობა ქონდა თავიდან, მაგრამ მე მოდით ხა ვიყოთ გულახდილები და როგორ ვიმრიზებოდით მთელ იმ სიტუაციაზე, რომელიც თბილისში შეიქმნა, დამახინჯდა ქალაქის იერსახე და ასე შემდეგ. მე ყველაზე მეტად რაც მაინტერესებს, კი არა და რაც მომეწონა, როდესაც ამოვიკითხე სინოფსისი ციგნის, ხო, თავარი პერსონაჟი, ვინც არის მისი ასე ვთქვათ, თავ შესაფარი ხდება ხელოვნება, რაც ყველაზე მეტად მაინტერესებს მე, იმიტომ რომ ნამდვილად ბევრისთვის არის ხელოვნების სფერო, რაღაცა გადარჩენის, თვითგადარჩენის ამბავი და ნამდვილად ვიცი ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი, რომლისთვისაც აი ამ ხელოვნების სფერომ ძალიან დიდი გადარჩენა მოუტანა. აი ამაზე რიოდეს სიტყვით, რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის მსახიობი, ხო? მე ხო რაღაცა ეს მისი საოცნებო კინო როლი, რომელიც მოირგო მან. აი ამაზე რიოდეს სიტყვით რო. კი, აი დათოს შეკითხვასაც ეხმიანება ეს კითხვა, რადგან აი საერთო რა არის, ხო, საერთო ჩემსა და ამ თავარ გმირ შორის ალბათ არის. ეს ხაზიც, რომ მე და შენ პირად საუბარშიც გვესაუბრია, რომ როგორ გეხმარება, როგორი თერაპიული ხასიათი აქვს და გაძლევს საშუალებას, რომ სადღაც სხვა ალტერნატიულ რეალობაში გადახვიდე, იქ უკვე შენ იყო შემქმნელი და ფინალიც იყოს, როგორიც შენ გინდა. და მსახიობიც არის სწორედ ის ადამიანი, რომელიც წერალივით
შედის ზღვის წყალში, ირგებს ზღვის ცხოვრებას, რაღაცნაირად უარს ამბობს საკუთარ თავზე და აი ესე ტოვებს საკუთარ თავს, აი რჩება მხოლოდ ჭურჭელი, რომელშიც ახალმა გმირმა უნდა დაიწყოს ცხოვრება და ამ ახალ გმირს წიგნში უწევს აფხაზეთის ტრაგედიის გავლა და ეს გოგონა მთავარი გმირი მაშინ ხვდება, რომ საკუთარი დევნილი ქმრის შესახებ, ყველაზე ახლო ადამიანის შესახებ, სინამდვილეში ყველაზე მთავარი რამე არიცის და სწორედ აი ამ ხელოვნების გზით შედგება მათი ნამდვილი კავშირი. თუმცა ამ არის ძალიან კარგი პასაჟი და ჩემი ქათინაური ამის გამო ამ აღმართზე ასვლისას, როდესაც პერსონაჟი ანა იღლება, ნელა ის ხდება სწორედ ნია, ანუ ის ადამიანი ეგ მაგ ზღვარის წაშლა არის ძალიან კარგად დაწერილი, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა. ვაუ, როგორი ესეთი ინტრიგა. მე ზუსტად ვიცი, სადაც მივდივარ 19 საათზე, აუცილებლად კიდე უფრო დეტალო და მე დაიდებს ბინას ჩემს თაროებზე შინ-შენ. და ერთი მოკლე კითხვაც მაქვს, აქ ისევ ომზე საუბრობ, რომ ის ადამიანებიც კი, ვინც გადარჩნენ ომში, არ დაიხოცნენ, იქიდან სხვა ადამიანებად ბრუნდებიან და მე მგონია, რომ ყველა მწერალი, ყოველი მომდევნო წიგნის დაწერისას სხვანაირი გამოდის ამ სამყაროდან. შენ როგორი გამოხვედი ამ სამყაროდან? აი, ნამდვილი მწერლის შეკითხვა, მე გამოვედი ალბათ ზუსტად არ ვიცი როგორი, მაგრამ ერთი შენიშვნა რედაქტორის, აი Facebook-ზეც მქონდა სტატუსი, ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. თურმე ქართულ ენაში სიტყვა პატიობა არ არსებობს, ანუ ამ ზმნას არ აქვს ესეთი განგრძობითი ფორმა და არის ვაპატიე და ძლივშეველია ამ სიტყვას წიგნში, მაგრამ ბოლოს გრამატიკულად სწორი ფორმა ჩავწერეთ, ვაპატიე და ეს თითქოს აი ენის თავისებურება, ენის სიმკაცრეა, რომ ან პატიობ, ან არ პატიობ, რა აი ეს ყოყმანი, ეს რაღაცა მდგომარეობა, როდესაც ჯერ კიდევ პროცესში ხარ, უარყოფილია და ალბათ ჩემთვის ეს წიგნი არის წიგნი პატიებაზე, ანუ რა თქმა უნდა ჩემივე თავში ამის გააზრება, რომ ეს არის ერთადერთი უალტერნატივო გზა სიყვარულისკენ და სიყვარული არის წიგნის მთავარი გზავნილი, რადგან მე შენ კარგად ხედავ, აფხაზურად ნიშნავს მე შენ მიყვარ. შვენიერია, მე წარმატებას გისურვებ შენ და წარმატებას უსურვებ აი ამ ძალიან საინტერესო შესანიშნავ რომანს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს რომანი თავის გზას საუცილებლად ნახავს. ყველას გირჩევთ, რომ წაიკითხოთ რომანს შენ, რომელიც ეკატერინე ტოგონიძის კალამს ეკუთვნის, რომლის პრეზენტაცია დღეს შედგება 19 საათზე სასტუმრო სტამბაში, დასწრება თავისუფალი, ასე რომ აუცილებლად უნდა მიხვიდეთ, მოუსმინოთ და შემდეგ წაიკითხოთ.